საქართველოს და ჩეხეთის გარემოს ეროვნული სააგენტოების პროექტი დასრულდა. ყვალისა და ლაგოდეხის მუნიციპალიტეტებში 4 ჭაბურღილზე ავტომატურად გამზომი ხელსაწყოები დამონტაჟდა. მიწისქვეშა წყლების უწყვეტი მონიტორინგი დაიწყო. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დამონტაჟდა 4 მონიტორინგის სისტემა არსებულ ჭაბურღილებზე, რომელიც მუდმივ რეჟიმში მოახდენს დაკვირვებას მიწისქვეშა წყლებზე. ძალიან მნიშვნელოვანია სუფთაწყლის მიღების თვალსაზრისით. შეირჩა მდინარე ალაზნის წყალსაცავი ჰორიზონტი, რაც მოგვცემს ინფორმაციას მდინარის ამ აუზში, მდინარე ალაზანი აღიჩარებს აუზში, რაც ტრანსპორტაციულ აუზს წარმოადგენს არსებული მიწისქვეშა წყლების მდგომარეობის შესახებ. პროექტი ინიცირებულია გარემოს ეროვნული სააგენტოსა და ჩეხეთის განვითარების სააგენტოს მიერ. პროექტის ფარგლებში შეიქმნა ავტომატიზირებული მიწისქვეშა წყლის მონიტორინგის სისტემა, რომელიც წყლების ხარისხის შემოწმებას უზრუნველყოფს.